დღევანდელი გადაცემის სტუმრები ბუნებრივია, სტუმრები არიან, ჯამასული სტუმრები, მაგრამ ისინი ქართველები არიან და მე არ ვიცი ახლა, როდესაც ამას ასე ვამბობ, სწორად ვმეტყველებ თუ არა, ემიგრანტები, საქართველოდან წასული ემიგრანტები, წარმატებული ქალბატონები, ისინი თავიანთი ცხოვრების შესახებ თავად გვიამბობენ და ალბათ გაგვაცნობენ იმ რეცეპტს თუ როგორ მიაღწიეს წარმატებას. მაია სასწრაფოშვილი, იგივე მაკო იორელი, რომელიც არის მსახიობი, ავსტრიის საპატიო მოქალაქე, ავსტრიულ-ქართული თეატრის პრეზიდენტი, ძალიან მნიშვნელოვანია და საინტერესოა როგორ მოვაწეობენ. ქალი და პოლიტიკა, ქალს უნდა იყოს ქალბატონი პოლიტიკაში და ძირითადად დაუშვათ უნდა იყოს შერჩეული რომელიმე კონკრეტული საკითხები, რომელზეც პასუხისმგებლობა ქალბატონმა უნდა აიღოს. აუცილებლად. თორემ შესაძლოა ტვინს და გონებას და სიბრძნის სქესი არ აქვს. მე უამრავი საქმების მე ვთვლი რომ საერთოდ ეს თემა არ უნდა განიხილებოდეს, იმიტომ რომ ძალიან იშვიათად შევხვედრი ვარ. ნუ ძალიან იშვიათად ეხლა შეიძლება დავა ძიმო, მაგრამ მამაკაცებს, რომლებიც თქო შეიძლება ჩემზე უფრო სწრაფად აზროვნებდეს და ჩემზე უფრო გეუბნებით. შეიძლება მამაკაცი იყოს ჩემზე თქვა პატარა და ჩემზე უფრო ჭკვიანი იყოს, მაგრამ მამაკაცი იყოს ჩემზე უფრო დიდი, წლოვანები და იყოს აბსოლუტურად ვერ მეწეოდეს ვერაფერში. ძალიან ბევრი თემა გადამიწყვეტია მე თვითონ და ძალიან წარმატებულად. მთელი ცხოვრების მანძილზე ბევრი თემა, რა თქმა უნდა ძალიან ბევრი მიფიქრია, მე ვთვლი რომ ქალები გაცილებით არ ვთვლი ესეა, რისკიანები არიან. იქიდან გამომდინარე ბევრი ფუნქცია აქვთ ფიზიოლოგიურად შეთავსებული. ესე იგი უნდა იყოს დედაც, უნდა იყოს ცოლიც, უნდა იყოს ნაზიც, უნდა იყოს ლამაზიც, უნდა იყოს ძლიერიც, იქაც უნდა ისხნას ისიც დიპლომატიც. ამდენად ქალს გაცილებით მეტი რესურსი აქვს ვიდრე მამაკაცს. აი მამაკაცები რატო კი, ბევრი მამაკაცია, რომელთანაც ნამდვილად ხელებს წევდა ძალიან ჭკვიანები არიან, მაგრამ რატომ უნდა იყოს საერთოდ ეს თემა, რატომ უნდა იწევდეს ძალიან მე მიყვარს, იმიტომ რომ თუ გინდათ ток-შოუ ჩატარდეს, თუ გნებავთ რაღაცა სამედიცინო გამოკვლევა, გარწმუნებთ რომ ქალები გაცილებით სწრაფად აი ზუსტად 100%-ით იმ საკითხს ისე დიპლომატიურად და სწორად გადაწყვეტავენ იქიდან 60% მამაკაცი შეიძლება 70 და ქალებიდან 100-დან 95. მერწმუნეთ ევროპულ ბეჭედს უსმევ. ეთანხმებით ქალბატონ თამარ? ყველაფერში აბსოლუტურად მე საკუთარი ფორმულა მაქვს, რომ ყველა ჭკვიანი ქალი, ყველა ჭკვიანი კაცზე ჭკვიანი. კაცები, რომლებიც შეიძლება რომ ჩვენი გონების სისწრაფით აზროვნებდნენ და ეს უკვე მე მოგწონს. მაგრამ იშვიათია, მაგრამ თუ გვეწევიან მოგწონს. თუ გვეწარა, ჩვენთან თუ გვეწევიან, კი, მაგრამ მე ქალის შექმნილი მამაკაცი პოლიტიკოსები მინახავს, მაგრამ კაცის შექმნილი ქალი პოლიტიკოსი არ მინახავს. არა, ვერ ნახავთ, იმიტომ რომ არ აღიარებენ. ძირითადად ვიცი. არა, გენდერზე ვსაუბრობ და ამ შემთხვევაში რაღაც პრიორიტეტულია. პოლიტიკაში პირიქით უნდა მეტი ქალები დაიტვირთოს. უნდა მეტი ქალები დაიწვიოს, იმიტომ რომ ქალი იმდენად დრეკადია, პლასტით იმდენად ყველაფერს ერგება და იმდენად მოქმილია ყველაფერში. მამაკაცი რა საჭმელი უნდა გაუკეთო, ეს უნდა დაუთავო, ის უნდა ისქნა ყველაფერი და დაждდება რაღაცას მოიფიქრებს. ის იმასაც მოიფიქრებს, იმასაც გაუთავებს, ამას იქნება ის და შეიძლება ხანდახან გაბაზოს, ისაც არ მოწონს მამაკაცს. ის ყველაფერს გადაწყვეტავს იმასაც რომ ის კი შენ ხარ ჩემო ჭკვიანო, შენ კი შენ რომ თქვი, იმიტომ გავაკეთე და აი მაშინ შენ არ გახსოვს შენ რომ თქვი და ქალი უნდა იყოს პოლიტიკაში. მამაკაცები ერთი არის შენ. კომენტური ფილმი ოქტომბერში იყო ვენაში პრემიერა. ნამდვილად ნახეთ. მე ძლიერი ქალი კაცერე, ძლიერი ქალი. მაგრამ ძლიერი ქალები ვარ. მაგრამ მე წარმოიდგე
რამდენად სუსტი დარბილი ხდები ძლიერ მამაკაცს რომ ხედავ, მეუბნები რომ შენ ხარ საუკეთესო და მე შენ გეტაყვანები, იმიტომ რომ ეს არის იმხელა სიამოვნება, იმხელა. იშვიათად ხვდებით ხოლმე ალბათ ძლიერ მამაკაცებს და ამიტომ მე იშვიათად ავსტრიულ-ქართული თეატრი, ხო? ავსტრიულ-ქართული თეატრი. საინტერესოა, როგორ ავსტრიულ-ქართული დასისწევრები არიან ქართველები და ავსტრიელები? არა. ავსტრიულ-ქართული თეატრს აქვს მრავალფუნქციური დატვირთვა. ანუ ეს ძირითადად მოიცავს კულტურის სფეროს და ავსტრიულ-ქართული პროექტების გაცვლით მუშაობას. და ამ პროექტებზე ყოფილა კულტურის სამინისტროსთანაც ერთად მუშაობა, კულტურის მინისტრის მოადგილედ ჩამოსულა, მეჯლისი, რაღაცა თქვათ გამოფენა, 1000 რაღაცა რომელიც კულტურასთან არის დაკავშირებული. არ აქვს მნიშვნელობა მაინც და მაინც თეატრი იყოს იმდენად, რამდენადაც შენობა ძალიან ძვირიჭდება და თქვათ აი იმის რომ მუდმივად გქონდეს ეს და ის დასი ყავდეს იმას ხელფასს უნდა გადავხადოთ. შეიძლება ჯერჯერობით ჩვენ იმ დონეზე ვერ ავედით რომ საქართველოში ყველა წუთს და წამს ფასი ქონდეს, მაგრამ საზღვარგარეთ ყველა წამი და წუთი გამოთვლილი ის რომ მოდის იმან აიღოს თავისი 5 წუთის 1 საათის ანაზღაურება რეპეტიციას ატარებს თუ მსახიობია თუ დამლაგებელი არ აქვს მნიშვნელობა. ამდენად ეს ძალიან რთულია. თუ იქნება რაღაც სპექტაკლი გაკეთდება, ჩამოვა აქედან სპექტაკლი, პირიქით გაკეთდება და რაღაც მაშინ ეს იურიდიულად ეს ორგანიზაცია იღებს აქვს უფლება ნებისმიერ თეატრთან დადოს ხელშეკრულება და რამდენი ხნითაც უნდა აიღოს თეატრის შენობა. ძირითადად ანუ ავსტრიულ-ქართული თეატრი, სადაც სულ ყველა არის ანუ ავსტრიელები და გერმანელები დაკომპლექტებული რეჟისორებით და ავსტრიელებს წარმოდგენ ერთი მე ვარ პრეზიდენტად დამნიშნეს და აი ესე მუშაობთ ანუ ძირითადად იქ ქართველი ჩემსმეტი არავინ არ არის. ძირითადად არიან ეს ებრაული კულტურის ცენტრის მუსიკალური ხელმძღვანელი, ასევე ესეთი სტატუსი გაქვთ თქვენ, რას მოიცავს? ებრაული კულტურის ცენტრი, რა თქმა უნდა, ჩემი გაკეთებული არ არის, ებრაელების გაკეთებულია, სადაც არის ცეკვა, სიმღერა, სადაც მიუზიკლი გავაკეთე, სადაც ყველაფერს მოიცავს მოკლედ, იქ კვარტეტი, მთელი ორკესტრი, არანჟირება სიმღერების, იქ სხვადასხვა დღესასწაულები, რელიგიური, არრელიგიური, ყველა ებრაელია, როგორც აშკენაზი, როგორც რუსი, როგორც ბუხარელი, როგორც ქართველი, საერთოდ მინდა გითხრათ, რომ მთელს ევროპაში და მთელს მსოფლიოში თუ ხარ ქართველი ებრაელი, გრუზინი, ესე ესეთი აი რომ იცოდეთ გრუზინი, აი ესე თუ იტყვიან რაღაცა ეს ნიშნავს რომ ძალიან ჟარგონს ვიხვა სვეტსკი და მაგარი ხარ რა, იმიტომ რომ გრუზინი ებრაელი, ესე იგი ნუ ეს ნიშნავს ყველაზე ჰაი კლასის ხარ და ყველაზე ელიტა, ყველაზე მაგარი ხარ. ნუ აი ესე არიან შეფასება თვითონ ებრაელებისაგან. თავიდან მითხეს რომ თქვენ ქართველებს ესე იგი ქუჩაში თუ ლამაზი ქალია, ძალიან ის აუცილებლად ქართველი ებრაელია. თუ ჭკვიანია და ბავშვი თუ თან ბავშვები ერთმანეთს ეჯიბრებიან რომ მე ვიცი ქართული, მე ქართველი ვარ, იცი მე ქართველი. თუ მეორე მე შენ ქართველი ებრაელი ხარ ბუხარელი ებრაელი, რუსი ებრაელი ვარ და ესე გასაგებია რომ შენ უნდა დაგითმო გზა, ესტაფეტა. აი რაღაც აი კაც უამრავი რაღაც კონცერტები ისედაც ძალიან ახლო კავშირი მაქვს მე ქართველ ებრაელებთან და მინდა გითხრათ რომ ჩემი უახლოესი ერია სისხლით და ჩემი ხორცით გრძნობა ამ ერს და ძალიან მიყვარან და ძალიან ერთგულები არიან. დღემდე ერი, რომელსაც ალბათ ქართველებმა უნდა მივბაძოთ, რომლებიც კერძებიდან დაწყებული, შვილების განათლებამდე დამთავრებული, ქართული ენის ცოდნა, ცეკვა, სიმღერები, ქართული, ყველაფერი თქვენ მაყვა ესეც გვინდა, ესე თვითონაც რომ იმეტყველონ კარგად, სწორად, ეს აქვთ აი ებრაელებზე, ქართულ ებრაელებზე, ქართველებზე უკაცრავად, აი ჩემი შვილი ვეღარ ლაპარაკობს, ეს ძალიან ხშირად ისმის ესეთი რაღაცა, რომ რა ვქნათ, ხო არ აწუხებთ ქართულ ებრაელს
წამოსულია 50 წლის უკან, იმის ყველა თაობამ უნდა ილაპარაკოს სახში ქართული კერძები უნდა ქონდეთ, იმან ქართულად როგორ სირცხვილი არ არიცოდეს. აი ესე და მე ვთვლი რომ ქართველი ებრაელები ქართულ კულტურას ინახავენ ჩვენზე უფრო მერწმუნეთ. რაღაც სიმბოლურად ქუთაისი არის ამ ქართველებისა და ებრაელების 26 საუკუნოვანი ისტორია ჩვენ ახლა ამას მხოლოდ ფრაზისათქმელად არ ვამბობთ. აი ეს არის სიყვარულით გაჟღენთილი სიტყვები. მინდა ახლა გითხრათ მე პირველად ალბათ არა ვარ ქუთაისში. ალბათ მეორედ ვარ არ პირველად როგორ მოხდი, მაგრამ აი მე ვთვლი რომ ქუთაისი პირველად ვნახე. და შემთხვევით მოვხდით გუშინ, რომ ჩამოვედით ეს დელეგაცია ყველამ გაიგო რაღაც და მოვხდით ერთ ძალიან ლამაზ ოჯახში მანქანებით მივედით და მესმის მუსიკა, ცოცხალი მუსიკა. ცოცხალი მუსიკა 21 საუკუნეში ძალიან ძვირად ღირებულია ევროპაში, არ ვიცი საქართველოში რამდენად. ფონოგრამა, რაღაცა ცოცხალი მუსიკა და იღება ჭიშკარი და დიდი სუფრა გარშემო და მასპინძლები, ფერხორციანები ვარდისფერი ლოყებით, დედიან, შვილიან, ცოლიან, რძლიან, მუსიკოსები ზიან 6 კაცი უკრავს, სტუმრები სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული და ყველა მღერის და სუფრა არაჩვეულებრივ გეუბნებით. აი ახლა უნდა ვთქვა თქვენს გადაცემაში და იქნება საერთოდ ახლა უყურებთ და ვიძახთ ახლა არ ჩაქვეცინო საკ გადაცემაში თქო დილის 8 საათამდე არ გამოგვიშვეს. ვინ მოდიოდა რომ ეს ერთ არ მოდიოდი? ცეკვა და სიმღერა, ესეთი მასპინძლობა მე ეს დღე ცხოვრებაში არ დამავიწყდება. ამდენი სიყვარული. ესე იგი სიმღერას რო ვიწყებდით, თითოეულ კუპლეტს ვართვერე პირველი ჩემი მეორე მერიტა ეს ერთებოდა სუყველა დედა, ძალი, ქმარი, ძოლი, სტუმარი, ის არ გაჩერებულა, არ გაცებულა, სადღერძეოსაც კი მუსიკალური ფონი მიყვებოდა. ძალიან დიდი მადლობა, მე ეს დღე არასდროს არ დამავიწყდება. ქუთაისი გახდა ჩემთვის მეორე, ქუთაისი გახდა ჩემთვის ის ადგილი, სადაც მე შემიძლია, რომ ბოლომდე ვერ მოვეს სიყვარულები და ვერ გავწყები ისე რომ წავიდე და აუ всё ახლა დავნაყრდი მივიღემე დოზა დავნაყრდი და წავედი გამორიცხულია მაგრამ ალბათ მაქსიმალურად შევეცდები რომ ყველა ჩამოსვლაზე მე ქუთაისში ჩამოვიდე და აი ეს სითბო და ეს სიყვარული მივიღო აქ პლუს კიდე თქვენი გუბერნატორი არის ჩემი ძალიან დიდი ხნის ძალიან ახლო მეგობარი თავის ოჯახთან ერთად ჩვენ კლასელები ვართ მისი მეუღლე ეს არის არაჩვეულებრივად კეთილი ადამიანი და ძალიან ბევრ სიკეთეს აკეთებდა მთელი თავის ცხოვრება უცხოეთში ავსტრიაშიც იყო ჩამოსული და იქ საქველმოქმედო კონცერტები აქვს გაკეთებული როგორც აი ქართველი დესპანი დიპლომატიური ურთიერთობებით საქველმოქმედოდ და მერწმუნეთ რომ ნამდვილად ღირსეული გუბერნატორი გყავთ რა ადამიანი რომელსაც პატიოსნება და თავის კაცობა გაცილებით მეტი უღირს ვიდრე სხვა ფასეულობები მისი სხვანაირი აბსოლუტურად ძალიან დიდი ხანია მე ამ ოჯახს ძალიან ჩვენ ბაღიდან და სკოლიდან ერთად მოვდივართ აი ანუ მერწმუნეთ რომ ანუ მე მიყვარს ქუთაისი